შეხება ხილსაც და ბოსტნეულსაც მითუმეტეს 21 საუკუნეში მისი მოყვანა შეუძლებელი ხდება აქრე წოდებული პესტიციდების გარეშე. ეს შხამ ქიმიკატები აუცილებელია მცენარის სხვა განვითარებისთვის, რომელსაც არ გაუჩნდეს ის პრობლემები, რაც ესე ვთქვათ ბოლომდე დამწიფდეს და შესასრული ფორმის მივიღოთ. აუცილებელი და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უამრავი პარაზიტი მწერისა თუ სხვა სარეველის სახით, ან შეიძლება სოკოს სახით უჩნდება ხილს და ბოსტნეულს და ეს არის მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, აქ სასურველია ვადების დაცვა, მნიშვნელოვანია ასევე რაოდენობრივი მარჩვენებლის გათვალისწინება, რომ ზუსტად ეს მცენარე ბოსტნეულის სახით იქნება თუ ხილის სახით, გარკვეული პერიოდის მანძილზე იყოს, ესე ვთქვათ, თავის ფერზე ხილის სახით ან ბოსტნეულის, იზრდებოდეს გარკვეულ გარემოში, რომ მან შეძლოს გათავისუფლდეს ამ ზედმეტი შხამ ქიმიკატისგან და თუ ეს ვადები დაიღო ბუნებრივი ან ჩვენ გამოვიყენეთ ჭარბი რაოდენობით ეს შხამ ქიმიკატი, ბუნებრივია შემდგომში რჩება, ასე ვთქვათ, ხილსა და ბოსტნეულში და შემდგომში მეორად ინტოქსიკაციის სახით ხვდება ჩვენს ორგანიზმში. რა მნიშვნელობა რომელი ჯგუფი, ასე ვთქვათ, ამ შხამ ქიმიკატის, ეს იქნება პესტიციდი, ინსექტიციდი, ფუნგიციდი თუ სხვა ფორმის, ეს უკვე მისი შემადგენლობის მიხედვით არის და ბოსტნეულში და ხილში არსებული ხვდება ჩვენს ორგანიზმში სხვადასხვა გვარი გამოვლინება. შეიძლება გამოვლინდეს კუჭ-ნაწლავის ტრაქტის გაღიზიანებით, ეს გამოიხატება გულისრევა ღებინებაში, თავბრუსხოვა, ფაღარაჭი, რომელთაც გავს ბაქტერიულ გართულებებს, ან შეიძლება სუნთქვის უკმარისობითაც კი გამოიხატოს. ეს უფრო ნიტრატზეა, ნიტრატი უფრო მეტი რაოდენობით შეიძლება მოიაზრებოდეს უფრო საზამთროსა და ნეშვი, თუმცა საზამთრო ამ კუთხით უფრო მნიშვნელოვანია, უფრო მეტი აქ რისკი დაგროვების და ჩვენს ორგანიზმში მოხვედრის დროს საკმაოდ ბევრი გართულება ახლავს. სიმართლე გითხრათ, საბედნიეროდ ხშირი არ არის ეს გართულებები, ასე ვთქვათ, ნიტრატი, რომელიც მეთგემოგლობინემია, სუნთქვის უკმარისობას და პაციენტის ლეტალობას ან მძიმე თირკმლის უკმარისობას იწვევს. შემთხვევები, რა თქმა უნდა, ფიქსირდება, ყოველწლიურად შეიძლება იყოს. აქ მნიშვნელობა გარემოსაც, ხოთაშორის თვითონ მზის ნათებასაც, წვიმებსაც, შეიძლება გარკვეულწილად გარემომაც იმოქმედოს, რომ მასში უფრო მეტი რაოდენობით დარჩეს, ვიდრე სასურველია რომ იყოს. ამის ალბათობა არის, თუმცა ამის გამო ხილი არ მივირთვათ, ნამდვილად არ იქნება სასურველი.